მოგესალმებით ყველას ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე მე ვარ მიშო დღეს მე მინდა შევასრულოთ ჩემი ერთ-ერთი subscriber-ის თხოვნა და გასწავლოთ თუ როგორ შეიძლება თავისუფლად შევცვალოთ ნებისმიერ სასურველ ენაზე Steam-ი პირველ რიგში ჩავხსნათ ჩვენი პროგრამა ანუ Steam-ი ამის შემდეგ გადავიდეთ გრაფაში Steam და შემდეგ გადავიდეთ Settings ამის შემდეგ გადავიდეთ ინტერფეისში და როგორც ხედავთ აქ არის ძირითადი ენა ინგლისური. ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი სასურველი ენა, აი მაგალითად ეხლა ავირჩიოთ რუსული და დავაჭიროთ OK-ს. ამის შემდეგ ჩემო მეგობრო, ჩვენ უნდა გადავტვირთოთ Steam-ი. დავალოდოთ რამდენიმე წამი, როცა ჩაირთვება ის თავიდან. და როგორც ხედავთ უკვე ყველაფერი არის რუსულ ენაზე, ჩემო მეგობრებო, თუ გვინდა ისევე ენის შეცვლა დავაჭიროთ Steam, შემდეგ ნასტროიკი. შემდეგ ინტერფეის და აქ უნდა დავაჭიროთ Vibor Yazika სასურველ ენას, ჩემო მეგობრებო. ამ შემთხვევაში ინგლისური, ვაწვევთ ისევ OK-ს და ისევ არესტარტებთ ასე თქვა ჩვენ Steam-ს და იცვლება ენა. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Mishu 1207.